17 მილიონ ლარზე მეტის შეწირულობები ზაფხულის 3 თვის განმავლობაში, რომლის უმეტესი ნაწილი, ანუ 84% ქართულ ოცნებას ეკუთვნის. საპარლამენტო არჩევნების არაოფიციალური წინასაარჩევნო პერიოდის მონიტორინგის შედეგები სამართლიანმა არჩევნებმა წარადგინა. ანგარიში ლაპარაკია მართველი პარტიის სასარგებლო სავარაუდო მოსყიდვის ფაქტებსაც. ქეთი ნადიბაიძე მოგვიყვება ანგარიშის დეტალებს, გვერდდება პირდაპირ ეთერში. გისმენთ, ქეთი. დამკვირვებლების ამთვიან ანგარიში მოხდა ცენტრალური საარჩევნო ადმინისტრაციის მიერ ცოტა ხნის წინ მიღებული დადგენილება, რომელიც უკავშირდება საუბნო კომისიის წევრებთან დაკავშირებით, მათ ფუნქციურ განაწილებასთან დაკავშირებით წილისყრის წესის ცვლილებას და დამკვირვებლები საუბრობენ კომისიის წევრებზე ზეწოლის მომეტებულ რისკებზე, რადგან თუ კი აქამდე საუბნო კომისიის წევრებს შორის წილისყრა და ფუნქციების განაწილება ხდებოდა არჩევნების დღეს, ახლა ეს მოხდება დღეებით ადრე და დამკვირვებლები ამბობენ, რომ ეს ზრდის ზეწოლის რისკებს და ამობენ იმასაც, რომ შეუსაბამოა კანონმდებლობასთან. გარდა ამისა, დამკვირვებლები ხაზს უსვამენ კვლევაში წინასაარჩევნო პერიოდში პოლარიზაციის გაღრმავების პრობლემას. ამას უკავშირებენ სახელისუფლებო პარტიის ლიდერების, მათ შორის პარტიის საპატიო თავმჯდომარის ბიძინა ივანიშვილის მხრიდან გაკეთებულ საჯარო განცხადებებს, რომელიც მუქარის შემცველია ოპონენტებთან მიმართებაში და რომელიც გულისხმობს ანტიკონსტიტუციურად გამოცხადებას და გაუქმებას ოპოზიციური პარტიების. გარდა ამისა, შეთქმულების თეორიები იწვევს ასევე პოლარიზაციის გამწვავებას და რუსული კანონი, რომელზეც სახელისუფლებო პარტია უარს არამბობს. ეს პოლარიზაცია კი ვლინდება ძალადობის ფაქტებშიც, მათ შორის და არაერთი ასეთი შემთხვევა არის ამ დოკუმენტში, სამთვიან ანგარიშში. მაგალითად, ცოტა ხნის წინ საზოგადოებას ახსოვს თავდასხმა ერთ-ერთ ოპოზიციონერ ლიდერზე, ნიკა მელიაზე, ფიზიკური თავდასხმა, რომელიც პირდაპირ ეთერში მოხდა. პოლარიზაცია საკმაოდ ღრმა არის ახლა წინასაარჩევნო პერიოდში და მათ შორის დაკავშირებულია იგივე ანტიდასავლურ განცხადებებთან, რომელსაც ვისმენთ იმ ფონზე, როდესაც ჩვენ განცხადებული გვაქვს საქართველოს ევროინტეგრაცია, ევროატლანტიკური ინტეგრაცია. ერთის მხრივ რუსულ კანონთან დაკავშირებით იყო სერიოზულად დიდი წინააღმდეგობა საქართველოს მოსახლეობის მხრიდან და მაინც იქნა მიღებული ეს კანონი, ამიტომ ეს რა თქმა უნდა აღრმავებს. და მეორე პრობლემური, რასაც ბოლო პერიოდში ვხედავ, ჩვენ არის განცხადებები, რომელიც მიმართულია პოლიტიკური პოლიტიკური პარტიების გაუქმებასთან დაკავშირებით. წილისხმები ტარდებოდა არჩევნების დღეს, ეს გარკვეულწილად იცავდა ყველა წევრს იმისგან, რომ წინასწარ არ ცოდნოდა ხალხს თუ ვინ რა ფუნქციებს შეასრულებდა, რომ მერე უკვე ზეწოლის ობიექტი არ ყოფილიყვნენ ვიღაცის მხრიდან, ვისაც ეს მოესურვებოდა. ეს ერთი. მეორე, ასევე, როდესაც ჩვენ წინასწარ განსაზღვრავ ფუნქციებს, ფაქტობრივად ვინმე ფუნქცია თუ არ შეხვდა წილისყრის დროს, შეიძლება ის უკვე იმდენად მომდომებული აღარ იყოს, რომ საარჩევნო კომისია წევრის ფუნქციები შეასრულა და შეიძლება საერთოდ არ გამოცხადდეს უბანზე. დამკვირვებლების მხრიდან შესაძლო დარღვევებად არის მიჩნეული ბოლო თვეების განმავლობაში სახელმწიფო პარტიის მხრიდან, მთავრობის მხრიდან დაანონსებული სხვადასხვა სოციალური მასშტაბური პროექტები და გეგმები. მათ შორის ასევე საუბარია კვლევაში იმის შესახებ, რომ ბოლო 3 თვის განმავლობაში დაახლოებით 7.5 მილიონ ლარამდე შემოწირულობა აქვს მიღებული 16 პარტიას, აქედან დიდი ნაწილი 84% დაახლოებით მოდის ეს სახელისუფლებო პარტიაზე. ეს რაც შეეხება არა ადმინისტრაციულ კერძო რესურსს, ადმინისტრაციულ რესურსის შემთხვევაში კი, როგორც გითხარით, ადმინისტრაციული რესურსის სავარაუდო გამოყენების ფაქტებად მიჩნეული არის დამკვირვებლების მხრიდან სხვადასხვა მასშტაბური სოციალური პროექტები და გარდა ამისა ბოლო პერიოდის საარჩევნო შეკრებები სახელისუფლებო პარტიის, სადაც საჯარო მოხელეების მობილიზაცია ხდება.